Amorjoba BMD-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღობა. Მსოფლიო ბანკმა საქართველოს ვაქცინების შესაძენად 34.5 მილიონი დოლარი გამოუყო, როგორც მსოფლიო ბანკში განმარტავენ მხარდაჭერის საშუალებით მსოფლიო ბანკს წვლილში აქვს საქართველოს მთავრობის გეგმის განხორციელებაში, რაც 2021 წელს მოსახლეობის 60%-ის ვაქცინაციას გულისხმობს. 34.5 მილიონი COVID-19-ის ვაქცინების, მათ შორის შპრიცების და სხვა მარაგების შეძენის და გამოყენების მხარდაჭერას მოხმარდება. Proiectul სამძირითად ფუნქცია შეასრულებს. Პირველი ის ხელშეუწყობს მეტად საჭირო ვაქცინების შეძენას და დაეხმარება მთავრობას უშუალოდ COVAX პლატფორმასთან ურთიერთობაში, ისევე როგორც ზოგიერთ მწარმოებელთან პირდაპირ მოლაპარაკებებში. Მეორე, დაეხმარებით მთავრობას საჭირო მარაგების, მათ შორის შპრიცების და სხვა სამედიცინო ტექნიკის შეძენაში. Და მესამე, ჩართული ვაქცინებით ლოჯისტიკის, ვაქცინაციის საინფორმაციო კამპანიის და სხვა ღონისძიებების დაგეგმაში, რომლებიც აუცილებელია იმის უზრუნველსაყოფად, რომ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს დროული ვაქცინაციის საშუალება. Სურს მოუწოდო საქართველოს მოქალაქეებს, რომ მათ თავისი როლი შეასრულონ და გაიკეთონ აცრა. Დიახ, ვიცი რომ არსებობს წუხილები, ვიცი რომ ვრცელდება არასწორი ინფორმაცია, მაგრამ ყველაფერი რაც წამიკითხავს და შემისწავლია მიუთითებს, რომ ვაქცინები არის უსაფრთხო, უნებელი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ფუნდამენტურად აუცილებელი იმისთვის, რომ საქართველო ცხოვრების ნორმალურ რიტმს დაუბრუნდეს, აღადგინოს ეკონომიკა და დაეხმაროს თავის მოქალაქეებს სიღარიბის დაძლევაში. Ასობრივი ვაქცინაცია ოხლეს მომავალში დაიწყება. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნი აცხადებს, რომ მზაობა არსებობს და გეგმა რეალურია. მისი თქმით, ეს ქვეყანას მისცემს საშუალებას, რომ სექტემბრის ბოლომდე მოზრდილი მოსახლეობის 18% აცრილი იყოს. საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ქვეყნის მასშტაბით ვაქცინაციის ცენტრები მოეწყობა და კონკრეტულ სივრცეებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებაც მიღებულია. სალომე მეცხვარიშვილი ჩაგვაყენებს დამატებით დეტალები საქმის კურსში. Სალომე, მოგესალმები, გისმით. Pecat că este gaiqua rom clinic ebi vaccinaciis programashi vaccinaciitvis 12 tanxas miigeben sakhamtsipozdan shesabamisat samedicino datsasebulebebs romlebits ert adamias suad 2 dozit atsrian 5 laris natsruad 10 lari chairiqebat sakhamtsipozdan rogorc tsnobeli gaxda agnishnul sakitkse gadatsqotileba ukve miigebulia da jandatsvis saministro finansda saministrostan ukve atsarmoebs molaparakebebs immunizatsiis programistvis damatebiti tanxebis gamoqopaze rogorc jandatsvis ministris moadgile Tamar Gabuniam განმარტა თანხის გაორმაგების საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც აცრის პროცესში გამოიკვეთა, რომ პაციენტებისთვის დამატებით საჭირო გახდა სხვა სერვისებზე ხელმისაწვდომობა, როგორიც არის მაგალითად პირველადი გადაუდებელი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა. Განსხვავება, როდესაც დაიგეგმა პროგრამა, განისაზღვრა ერთი ვაქცინა, ანუ ორჯერადი ვაქცინაცია 5 ლარი, რაც შემდეგ უკვე როდესაც დამატებითი მოთხოვნები გაჩნდა ვაქცინაციის კაბინეტების მიმართ, მათ შორის გადაუდებელი დახმარების სერვისის გაწევის აუცილებლობა, მონიტორინგის აუცილებლობა გადაფასდა ეს ღირებულება და ახლა ჩვენ ვმუშაობთ ფინანსთა სამინისტროსთან დამატებითი რესურსის მობილიზებისთვის, რათა მეტი მოტივაცია შეექმნათ კლინიკებს. სავარაუდოდ გაორმაგდება, მაგრამ ამ დეტალებზე ვმუშაობთ და დამატებით კიდევ გვექნება დაზუსტებული პასუხი. Ზოულია ფინანსთა სამინისტროსთან შეთანხმება, დღევანდელი აცრის ღირებულება ორჯერად ის თუ არის 5 ლარი, ის გაიზრდება ამ ეტაპზე ორჯერ, ანუ იქნება 10 ლარი ორჯერადი აცრა. Შემდგომ ნახოთ. Ნუ გადაიანგარიშე 10 ლარზე გადაამრავლე ეხლა უნდა ჩატარდეს ქვეყანაში 3.400.000 აცრა. Ანუ 10 ჯერ 3.400.000 34 მილიონი ლარი ეღირება ეს სრულად და ნუ რა თქმა უნდა ბიუჯეტში ჩვენ იმუნიზაციის ბიუჯეტში გარკვეული თანხები გვაქვს. COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია მასობრივად ქვეყანაში ივლისიდან დაიწყება. Ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი აცხადებს, როგორც ამირან გამყველიძე ამბობს, ივლისიდან ოქტომბრის შუალედში ქვეყანა დაახლოებით 3.200.000 დოზა ვაქცინას მიიღებს. შესაბამისად გაიზრდება აცრაზე ხელმისაწვდომობა და მოქალაქეებს უკვე შესაძლებლობა ექნებათ არამხოლოდ ელექტრონულად დარეგისტრირდნენ აცრაზე, არამედ მივიდნენ აცრის ადგილებზე და
ცხალი რიგი დაიკავონ და სწორედ ამის შემდეგ გაიგეთონ COVID საწინააღმდეგო ვაქცინა. ამირან გამყრაიძეთას იმასაც ამბობს, რომ აუცილებლად გაიზრდება ვაქცინის უთახების და ვაქცინაციის ცენტრების რაოდენობა. ამ დროისთვის დაგეგმილია ეს ქვეყნის 4 ქალაქში, ეს არის თბილისი, რუსთავი, ბათუმი და ქუთაისი. როგორც ამირან გამყრაიძე განმარტავ, შესაძლოა გამოიყოს ისეთი დიდი ღია სივრცეები აცრებისთვის, როგორც არის მაგალითად თბილისში ექსპო ჯორჯიას პავილიონები, ასევე მიმდინარეობს მუშაობა რამდენიმე სპორტულ დაწესებულებასთან და ასე შემდეგ. ქვეყნის 4 დიდ ქალაქში, თბილისში, ქუთაისში, ბათუმსა და რუსთავში უნდა ჩამოვაყალიბოთ ასევე დიდი ამცრელი სივრცეები. თბილისში მინიმუმ 3 ან 4, ხოლო დანარჩენ ქალაქებში თითო-თითო. თბილისში არაფერ დასამალი არ არის, აქტიურად მუშაობთ ექსპო ჯორჯიასთან, მათი პავილიონების გამოყენებასთან დაკავშირებით. ასევე მუშაობთ ჰუალინგის ცენტრთან, აქ იმას ზემოთ. მათი ფართობების გამოყენებასთან დაკავშირებით, ასევე რამოდენიმე სპორტულ დაწესებულებასთან, სადაც დიდი დარბაზებია, ასევე მოლებთან, რომ იქნეს ამ ტიპის ცენტრები გაშლილი. როგორც ვიცით, ქვეყანაში ასევე მიმდინარეობს ტურიზმის სექტორში ჩართული ადამიანების ვაქცინაცია. როგორც დღეს არის ცნობილი, ამ ადამიანების აცრა შესაძლებელია მხოლოდ თბილისში, ბათუმსა და თელავში. როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე აცხადებს, მათი მხრიდან მოთხოვნა არის ძირითადად ჩინურ ვაქცინას სინოვაქზე და მას შემდეგ, რაც ხელმისაწვდომი გახდება აღნიშნული ვაქცინა ან სხვა ტიპის COVID საწინააღმდეგო ვაქცინები, გაფართოვდება ასევე იმ რეგიონების და იმ ქალაქების ჩამონათვალი, სადაც ტურიზმის სექტორში ჩართულ ადამიანებს შეეძლებათ COVID საწინააღმდეგო აცრის გაკეთება. მადლობა, ეს ალავე მეცხვარიშვილი იყო, რომელმაც საკურთხევლის საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ გაკეთებული განცხადებები გაგვაცნო. დღის სხვა თემები: დედაქალაქში აღარ ხორციელდება არც ერთი ინფრასტრუქტურული პროექტი, არ გაიცემა არც ერთი ნებართვა მშენებლობაზე, თუ კი გარემოს დაცვის სტანდარტები უმაღლეს დონეზე არ არის დაცული. ამის შესახებ თბილისის მერმა კახკალაძემ განაცხადა. მან დღეს საზოგადოებას თბილისის გარემოს დაცვის პოლიტიკის მიმართულებით განხორციელებულ პროექტებზე ანგარიშს წარუდგინა. როგორც კალაძემ აღნიშნა, თბილისის ეკოლოგიური მდგომარეობა ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა იყო, როცა დედაქალაქის მერი გახდა. კალაძე ირწმუნება, რომ განვლილი 4 წლის განმავლობაში დედაქალაქში ძალიან მნიშვნელოვანი და წარმატებული რეფორმები განხორციელდა. ანუკა ჯოხაძე ესწრებოდა პრეზენტაციას. ანუკა, მოგესალმები, რა პროექტების განხორციელება დაამოწა თბილისის მერმა? ბექა, დაანონსებულ პროექტებზე თუ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ამ ნაწილზეც იყო საუბარი დღევანდელ პრეზენტაციაზე, თუმცა ეს პროექტები, რომელიც დღეს დაანონსდა, ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი პროექტებია, რადგან წინა საარჩევნოდაც, როდესაც კალაძე მერობაზე კენჭს იყრიდა, რეალურად ამ მიმართულებით ჩვენთვის ეს პროექტები უკვე კარგად ცნობილი იყო. მათ შორის მინდა ვახსენო დიღმის ჭალების პროექტი, ვერის პარკი და ასევე თბილისის დენდროლოგიური პარკი, რომლის განხორციელებაც ჯერ კიდევ 3 წლის წინ დაანონსდა, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში გარკვეული მიზეზების გამო პროექტის საბოლოო დასრულება ვერ მოხერხდა. თუმცა აქვე ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში თბილისის მასშტაბით არაერთი პროექტი განხორციელდა სწორედ გამწვანების ნაწილში. გვახსოვს კიკვიძის პარკის პროექტი, გვახსოვს მზიურის, 9 მარტის თუ დედაენის ბაღის პროექტები, თუმცა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად სახელდებოდა, იყო ვადები. რეალურად ვადები, ის ვადები, რომელშიც ესა თუ ის პროექტი უნდა განხორციელებულიყო, თუმცა ვერ ესწრებოდა. აღნიშნული პრობლემა დღეს BMG-სთან კახა კალაძემაც აღიარა. იყო პრობლემა და ხა მე ვერ დავიწყებ იმაზე საუბარს, ამ თავის მართლებას. რა თქმა უნდა, იყო ვადების პრობლემა. ეს არის სამწუხარო რეალობა. სამწუხარო რეალობაა ის, რომ ძალიან ცოტა კომპანია გვყავს საქართველოში, რომელსაც აქვს კარგი რესურსები, ასევე პროფესიონალიზმის თვალსაზრისით სამწუხაროდ ცოტა ასეთი კომპანია, მაგრამ იმედია, რომ მომავალში ეს კომპანიები გაიზრდებიან, კიდევ უფრო გააფართოვებენ თავიანთ მასშტაბებს და შეძლებენ დროულად კონკრეტული პროექტების დასრულებას. დღეს თბილისის მერის მოადგილესთან, ანდრია ბასილაიასთანაც მოვახერხეთ გასაუბრება, რომელმაც, როგორც მიმდინარე, ისე სამომავლო პროექტებზე ისაუბრა ჩვენთან. მოვიკითხეთ ძველი პროექტები, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში თბილისის მერის მხრიდან დაანონსებულა. მათ შორის იყო ლილოს ნაგავსაყრელზე ეგრეთ წოდებული გაზშემკრების მოწყობა, რომელიც პროექტი 2 წლის წინ, 2019 წელს დაანონსდა, ტენდერიც რამოდენიმეჯერ გამოცხადდა და აქვე გრძელვადიან პერსპექტივაში, მას შემდეგ, რაც ადგილზე გაზშემკრების მოწყობა მოხდებოდა, შესაძლებელია იქნებოდა ელექტროენერგიის გამომუშავებას. თუმცა, როგორც დღეს ჩვენ ვიგებთ, პროექტი დაპაუზებულია. ამის მიზეზებზე კი ბასილაიამ დღეს BMG-სთან ისაუბრა.
tenderi iqo gamotsxadebuli ramadenime jer, tumtsa rogorc gitkharit imis mere dad gaudzileblobba da es chven rcheva miwiqet chveni sartashose partnerebidan ro jer shevimushavot is gegma romelis uke shemushavda, ekha strategiaze mushaobas vasrulebt da es upro tvalsatshinos gaxtis tu rogori tipis gasshemkrebi unda iqos tbilisistvis gaketebuli, itro teknologiorat ik zalyan svadasva variantebi arsebobs da soret am is protsesshi var da sul male davizgat upa naoxtselebs. Camțoane, bismi martule, bet kide verti proiecte ma wikit hetro, melit samgera tarak aladzi, saramet, cerkide narmanie, smero bisperio, ci daenus, da, zakme, hebat, pilisis, hvizgan, vitare, bisa. Proiect, romlis concepția, șitsat, pilisis, meriam, cerkide, celebiscina, uras, șudia, tasi, americuli, dolari, gada, i hada, tunsa, dres, rogurt, Andrija Basila, e cuen, guixnisa, proiect, iskan, horcele, bam, sabologiam, și azrita, carga. Tbilisis ghis proiecti shemushavda ramodemie tslis tsin, tumtsa rogorc dghes vaxsenet prezentatsiaze, chven mkonda aktivuri komunikatsia George & Waters Powers-tan, es ari kompania romelits aris tslis distributori kompania dedakhalakshi da es kompania iqenebs aktivurat Tbilisis ghis rezervuars, amitomats mati tkhovnit ჩვენ შევიმუშავეთ სპეციალური კვლევა და განისაზღვრა სანიტარული დაცვის ზონები. Ამ კვლევამ პრინციპში შეუსაბამოდ გახადა ის პროექტი, ნუ ყოველ შემთხვევაში სერიოზულ ცვლილებები უნდა განიცადოს, რომ განვახორციელოთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად წინა ზოლებში ზღვასთან მიმდებარედ ყველანაირი მშენებლობა არის ამ ეტაპზე დაუშვებელი. 1000 სკვერი 15 პარკი და 60 მწვანე კუნძული. საერთო ჯამში 2017 წლიდან დღემდე თბილისის მასშტაბით 100 ჰექტარ ფართო ტერიტორიაზე რეკრეაციული სივრცეები მოეწყო ან განახლდა. ხოლო რაც შეეხება ბიუჯეტს 2017 წლიდან 2020 წლის ჩათვლის თბილისის მერიამ ამ მიმართულებით 110 მილიონი ლარის დახარჯვა მოახერხა, ხოლო 2021 წელს გამწვანების ნაწილში თბილისის მერიის გეგმა რომ 85 მილიონი ლარი დაიხარჯოს. Madlob Anuka Jokhadze, sakmis kursi ami dasrulebulia, dghis ambebi geli 14 saatze TV Pirlis eterში ნახავთ.